World Around-ზე მარი. დღეს არის, მესმის მახარებელი რიცხვია. დღეს არის 2 აპრილი. რაც მე კურსელები ვარ წვიმის შესაწვავად, მაგრამ წვიმს. მეუბნებიან არ დაძნებია, მაგრამ who knows? Who knows? მე მგონი რომ დაძნებ. ბიჭები, რა თქმა უნდა, გეგმას ვერ შეშლიან, იმიტომ რომ შეუძლებელი გეგმა ჩაიშალა. და ვნახოთ რა იქნება. მე კი მე მაქვს ორი საწვიმარე, მაგრამ ეს ვერ ეყოფა ყველას. არა მომიარეს, ერთი გოგო კურსელი ვარ. სახლში რომ ამოევლოთ რა მოხდებოდა. აი, სჭირდებოდათ 200-ზე მეტი მეტრი რომ გაეგორებინათ მანქანა, მაგრამ რა მეგობრებო, მე ვარ მარი და მე და ჩემი ინჟინერი კურსელები მივდივართ. გიორგი რაცალი, მანქანას გილოცავ. ეს არის გოგოებო, მარტო ახლა გოგოებო, ნახეთ რა კარგი ბიჭები არიან. ერთი, ორი. გიორგი, რა დაემართე შენს მანქანას? არაფერი. რა დაემართე შენს მანქანას? არაფერი. ახლა ამას მგონია რომ გამასწრო და მე არ ნერვიულდები. მიუხედავად იმისა, რომ გიორგის მანქანას ჰქონდა რაღაც გაძვრა, ამოვედით. ძალიან კაი სუნია, ანუ ტყის სუნი მომნატრებია მეგობრებო. მე სოფელ გოგოს ამოვარპი ამდენ ნამდვილი თბილისში. დათო მე რა როგორი YouTube მაქვს? World Around-ზე მარი. იგე. ახლა მე და დათო აქ ვართ და გიორგი და კობა წავიდნენ ზემოთ ადგილის სანახავად. მე მე ვფიქრობ ეს ადგილი შესანიშნავია. აი. მაგრამ ახალი ლოკაცია უკეთესი იქნება წესით. ჩემი ახალი შუზები. აა! მოდი, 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 მოდი. მე ამ ორი სამომღები არ ვარ. მე და გიორგი მაგარი ხმელი შევნახეთ. Good job, გიორგი. აი მეგობრებო, ფაბერლიკის ხელის სპირტი შესანიშნავად მოქმედებს. მე საიდან მოვიტანე მიწვალე რა. იცი მაშინ წინ გოგბე. არა, მე აგერ ვიდგები და შენ აგერ იდგები. ახლა თუ არ გადააკეთებ, ვერ გადავარჯინებ. მე არა, მართლა აუცილებლად. ხო, აგერ ჩამოდები, ნახე. აგერ და ამ კუთხეში ვითამაშ. ვიტოპოთ მარტო. კობა არ ჩავარტე შეიძლება და განაწევა. გიორგის ჩაუტოპო, ცოტა უკან გაიწიე. ბურთი შეგვივარდა მოჟეს. კარგი ხარ დავლაძე? და ჩამოტრალე. მერე პროსტა შენ შვილიშვილებს რომ მომდებათ, შენი ახალგაზრდობის შენი ნახვა. შვილიშვილები რო კითხავენ? აი იმ დღეს დავლაზე რო გიღებდა რატო არ გადაიღეო? ვერ ითრო. აიო, აიო. აუ მაგ. ეს არის გიორგის ახალი მანქანა. აბა გოგოებო, მარტო ახლა გოგო გამახედე, გიორგი გამახედე. აა აქვს ძალიან კარგი უნარი. კარგი იუმორის გრძნობა. ასევე არის ძალიან გულთბილი ადამიანი. კარგად სრიალებს ყინულს. და კარგად სრიალებს ყინულს. და აუცილებლად დაგვიკავშირეთ, დაგვიკომენტარეთ, ვისაც უნდა გიორგიზე უფრო მეტი გაიგოს. აქ მე მაგარ მუსიკას დავადებ. აი ნახეთ როგორ საქმიანია ეს ცავაცრიო. კობა მოგწონს? კი. ლავაში დახატავდა. კარგია. Good. მეგობრებო, ჩვენ პური დაგვრჩა. პური არ დაგვრჩა. ეს. წვადი მზად არის, მაგრამ პური არა. აი ანი მოდის და პურს ამოგვიტანს. პური სად არის? მოსალათი ვაკეთა. მე ვერ დავიწყე. პატარა. კადრი ერთი დუბლი ორი. გაგიტეხავს. მე ოკეი, კაი. გააღე პირი. მალე. აა! ეს ხელი დრო მიეხმარე. ანუ სამი ცალი რა, ეხლა ჩვენ რო ხუთი ვართ. ყველამ რომ თითო-თითო კაცის ძალა ითამაშოს, ესე იგი ორი იტყუება. ან შეიძლება მეტიც. გულსმით მეგობრებო. აი ეს ასასინი. ეს პერსონაჟი არის სულ სამი ცალი. ბზარება, ადგომა და გაკეთება. აგერ არის დავითი. რა მაგრად იღებს. დავითის ბზარება გაკეთება და სამი კაცი ამას ვუკეთებთ. და ეს კი, აბა, შენი იყო 10-დან 3, შენი იყო 10-დან 4 და შენ მარი არ გცოდნია გაკეთება. ჩემი 10-დან 10 იყო. აი, აი ხუთი დამიწერე, მაგრამ ამაში ამა თუ რა ვიცი, დავლაზე რა. ამაში რამდენი დავიწერო? მარე. ჩვენი დღიური ვლოგი, არა. ჩვენი დღე დასასრულს მიუახლოვდა. მოგრჩა საჭმელი, წადები და ეს ჰალვა წამომაღებ ბავშვებს რომ ეჭავათ. აი რა ვიცი. იო შუქი ჩაგ. აი ის ჰალვა წაღან რომ ვტქვი. მე ნუ ლაპარაკობ, ყველა ისე მოაგროვე. თან საკაიფო. მანქანის მტერს გაჩუქებ, გიორგი. 70. მართლა. ეს ეგ რო ვარ დამსხილი, მე და კობა აქამდე დავრბივართ ხოლმე. ნუ აქამდე არა, ამაზე შორს. ხო კობა? არ ვიცი, უნდა რაო, რამდენი ნუ, შორია. გააჩერე The gossip, burn down your soul, well, you're not. აი ახლა გადაწყდა რომ დღე არ დამთავრებულა და უნდა დავტოვოთ ესენი, მერე გიორგი მანქანა დატოვებენ და მერე და მერე უნდა ჩავიდეთ და ვითამაშოთ ან ბილიარდი და ან FIFA. რას მინთემ კი არ მუშაობს, დავიყენე. აი გადაწყდა რომ დღეს ბუნება გიორგი, ნუ ამოწერ. საკმარისი არ იყო და აი ერთი კაცებს შეწვდი და თამაშის დროს იმას. ძალიან თორმეტი გადამეძინება, მაგრამ შევცვლით. კიდე ვიცი. აუ კი. მე გასწავლი. მორჩა კინო. წადი სახლში.